საქართველოსა და უკრაინის დროშები პარლამენტის წინ და სოლიდარობის ჟესტი სტრატეგიული პარტნიორის მიმართ. ქართული ოსნების მიერ მიღებულმა რეზოლუციამ საზოგადოებაში უკმაყოფილება გამოიწვია. დიდი ნაწილი ფიქრობს, რომ მხარდამჭერი ტექსტი თავის დაზრუნვას უფრო გავს, ვიდრე საქართველოში არსებულ საერთო განწყობას უკრაინასთან დაკავშირებით. ის, რაც უკრაინაში ხდება, შეიძლება ყოველ წამს საქართველოშიც მოხდეს, და ის, რაც უკრაინაში ხდება, ჩვენც გვეხება. სწორედ ამიტომ ხელისუფლების ნაცვლად ახლა მოქმედებას იწყებენ მოქალაქეები და ცალკეული პოლიტიკოსები ოპოზიციიდან. რატი წვერვა აგრძელებს საუბარს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიიდან, რატი რა ხდება ამ წუთებში საკანონმდებლო ორგანოსთან? გაგვატანე შენი სოლიდარობა უკრაინაში, სწორედ ამ სახელწოდებით იმართება სოლიდარობის აქცია რუსთაველის გამზირზე საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე. აქ საქართველოს და უკრაინის დროშები მოიტანეს პარტია დრუას წევრება და ნებისმიერ მოქალაქეს აქვს იმის შესაძლებლობა, რომ დღეს 3 საათამდე მოვიდეს საკანონმდებლო ორგანოსთან და გააკეთოს წარწერა უკრაინისა და საქართველოს დროშებზე. ამ მხარდაჭერის აქტს კი იხილავენ უკრაინის მოქალაქეები, პარტია დრუას წევრები, სხვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებთან ერთად 10 საათზე გამგზავრებიან უკრაინაში, კიევში ჩაიტანენ ამ გზავნილებს, საქართველოს მოქალაქეების გზავნილებს და რადას დეპუტატებს, ჟურნალისტებს, აქტივისტებს, უკრაინაში მცხოვრებ ადამიანებს. ექნებათ იმის შესაძლებლობა, რომ ნახოთ, როგორი არის საქართველოს მოქალაქეების სოლიდარობა მათ მიმართ, სოლიდარობა, რომელიც ჩვენ ამ დროის განმავლობაში არ გვიხილავს საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. სწორედ ამიტომ პარტია დროას წევრები და ლიდერები ამბობენ, რომ ეს არის სიმბოლური აქტი იმისა, რომ საქართველოს ხელისუფლება არ იმსახურება ქვეყნის ინტერესებს, არამედ ის იმსახურება რუსულ ინტერესებს. შეუძლებელია არ მქონოდა წარმოუდგენელი რაღაცა ისტორიული შეცდომის თუ გაუგებრობის განცდა, როდესაც უკრაინის რადაში საქართველოს დროშა არ ფრიალებდა. და როდესაც მთავრობა ამას არ აკეთებს იმისთვის, რომ საქართველო იყოს აი ამ საერთო კეთილ მხარეს, პირდაპირ დავარქვათ ასე სახელი, ჩვენ შეგვიძლია მოქალაქეებმა ავიღოთ ინიციატივა. ჩვენ მოვიფიქრეთ რამდენიმე ალტერნატიული აქტივობა, რითიც გვინდა ვაჩვენოთ როგორც უკრაინელ ხალხს, ჩვენს კოლეგებს უკრაინაში, ასევე საერთაშორისო თანამეგობრობას და ადამიანებს ადგილზე საქართველოში, რომ ქართველი ხალხი არის ბოლომდე სოლიდარული უკრაინის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. ხელისუფლების უხერხემლობის და ყველა სამარცხვინო პოზიციის ფონზე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უკრაინაში უკრაინის მოქალაქეებმა იცოდნენ, რომ საქართველოს მოქალაქეების აბსოლუტური უმრავლესობის პოზიციას არ გამოხატავს ამ ხელისუფლების უხერხემლობა და სამარცხვინო პოზიცია. მალე უკრაინა გამოიმარჯვებს ჩვენ ქვეყანასთან ერთად. უკრაინა იქნება მსოფლიოში მეორე ქვეყანა. უკრაინას ჩვენი ქართველობა თავრობას არ ამაღლებს. ჩვენი ხალხი ყოველთვის უდგებით მხარში. როდა ხრის ამოდგომის გულზე მე ჩავწერე ორივე იმაში ჩემი სახელი და გვარი. პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიის გარდა მოქალაქეებს აქვთ საშუალება, რომ გააკეთონ წარწერები რეგიონებშიც უკრაინისა და საქართველოს დროშებზე, მათ შორის სამტრედიაში, თელავში, ზუგდიდსა და ბათუმში. იქაც არიან შეკრებილი დროას წევრები და 3 საათამდე იქნება გამოტანილი უკრაინისა და საქართველოს დროშები. ეს დროშები საბოლოოდ კი ჩავა კიევში. უნდა აღინიშნოს, რომ მოქალაქეები საკმაოდ დიდი რაოდენობა მოდის საკანონმდებლო ორგანოსთან და ისინი აკეთებენ თავიანთ წარწერებს სოლიდარობის გზავნილებს უკრაინელი ხალხის მართ. სავარაუდოდ აი ორი დროშა, რომელიც მოტანილია, არ ეყოფა ნამდვილად, გამომდინარე იქიდან, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობა მოდის და სავარაუდოდ დროას წევრებს მოუწევთ, რომ დაამატონ დროშები, გამომდინარე იქიდან, რომ იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებსაც სურთ, რომ გამოხატონ სოლიდარობა და მხარდაჭერა უკრაინის მიმართ, საკმაოდ ბევრია.